დაბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში და დღევანდელი გადაცემის მესამე ნაწილი განსაკუთრებით ექსტრემალური გართობის მოყვარულებს დაინტერესებთ. Adrenaline Club Georgia შესახებ ალბათ ხსმენიათ კიდეც, ვისაც არა, ალბათ სახელწოდებიდან გამომდინარე მიხვდებით რომ Adrenalin-თან და საინტერესო სახის ღონისძიებებთან აქვს კავშირი. Კონკრეტულად თუ რა დანიშნულება აქვს კლუბს, რამ განაპირობა მისი დაფუძნება და რა სახის ექსტრემალურ ღონისძიებებს და გართობას გვთავაზობთ ეს კლუბი, მოდით მათი დამფუძნებლებისგან მოვისმინოთ. Მოკლედ Adrenaline Club Georgia-ს პრეზიდენტი გიორგი თოფურია და Adrenaline Club Georgia-ს კულტურის კომიტეტის ხელმძღვანელი ქალბატონ ნინი კუბლაშვილი არიან ჩვენი სტუმრები. მივესალმოთ მას, მადლობა გადაუხადოთ რომ მოგვიდენ დღეს ჩვენთან სტუდიაში და მოკლედ საკმაოდ რთული და მძიმე თემის, თუმცა როგორც უკვე აღვნიშნე ბოლოს რომ განკურნებადია ტუბერკულიოზი, მაგრამ აი ეს მძიმეა თემა. Შემდეგ ესეც საინტერესო და სახალისო საკითხებზე მოგვიწევს საუბარი. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მოდით გითხარით რა ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან გვიხარიათ თქვენთანაც. Ale îmi zimete mi-și unde gada uite. Cargi și eu. Cargi eu sunt da gaun muhtot. Cei care mă purebeli. Vitu metes cu da urșiu că tauliari. Helunuri tauli. Sașoale baz guacas. Sacarteloși. Ata jos nu ache. U cu ei poto obi să dați helunuri. Ei gevi de o reportaje bie. O da zalin zalin nișon. Poate tu ce cu ac sașoale baru. Ca să nu stau obișnuit să video goli. Coi ce ai video goli? Ați cine te lepșe cu ac? Că te bulsa mi zalie. O gada uite. Mi-a dat căze zalie. Ies. Marara marto cu da urși. Tafunz da. Clubi. Echla, 31 დეკემბერს წინ წელს ოფიციალურად გაფრომდა, მაგრამ მანამდე 3 წელი დავდიოდი, ესე მოყვარული მეგობრები, ეხლა ოფიციალურად დაფუძნდა და დიდი რაოდენობა დადის ხალხი. ხალხის არა მარტო სტუდენტები, უფროსებიც, ყველა ერთობა და ეს რუტინა რაც სამსახური, დატვირთული კვირის მერე განტვირთვისას ყველაზე კარგია. წამოსვლა გუდაურში, გართობა, სრიალი და ასე შემდეგ. კი ბატონო, ანუ სახელი ესეთი Adrenaline Club რა ხდება? Caraudenobit gamoiqopa da rasakhit adrian. Zalian beri imisatvis ro da is qvelaperi teli kviris manzilze dazabuloba razgak ro mogexnas da shemdegi kvira orshabatidan da isqo ახალი ემოციებით, ახალი ენერგიით და იყო მოტივირებული შემდეგი კვირისათვის, რომ ისევ გაამეორო იგივე. Ძალიან კარგი იდეა და მიზანია ზოგადად თქვენი კლუბის, თუმცა მოდით დავიწყოთ საიდან შეიქმნა ეს იდეა, ვისთან ერთად შეიქმნა, როგორ ჩამოყალიბდით და როგორ იყო პირველი ნაბიჯები თქვენი კლუბის. Მოგეხსენება თუ რამდენად ძვირია საერთოდ ადამიანისთვის წავიდეს გაერთოს მარტო დამოკიდებულს ან 4 მეგობარი. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ხალხი სხვადასხვა ხალხის შეკრება ერთად, რა თქმა უნდა, ხალხი როცა მეტია ხარჯი მცირდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნაკლებ თანხაში ერთობი უკეთესად. Მე მოვიფიქრეთ ესეთი იდეა გქონდა, რომ არა მარტო ექსტრემალური სპორტი გავგეთებინა, ჯომარდობა, თხილამურების სნოუბორდი, არამედ დავამატეთ კულტურულის და ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ საქართველოში არ არის განვითარებული, არ იქცევა ქართულის ყოველ ხო, აი ყოველთვის მეგობრები იყრება, მიდიან სვავენ. მოდი ესე ვქა, რაღაც ჩვენ გვინდა რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი დაუნებოთ, გაერთონ ისრიალონ, თაში წავიდნენ, ბახოდები როგორც სიტყვენ ასე თქვა, ლაშქრობა წამოვიდნენ, კავრობით ორი დღე დაარჩენენ. საქართველოს მდიდარია ასეთი ძალიან ბევრი ამაზე ადგილი გვაქვს და სამწუხაროდ გზები არ არის ყოველგვარ გაკეთებული და ეს ძალიან გვიშლის ხელს, მაგრამ დიდი იმედი გვაქვს რომ მალე ნინელა ყოველფერი გაკეთება. კეთილი. Ოდი თქვათ, აი ეს ზამთარია, ახლა ყველაზე კარგი და ალბათ ყველაზე მისაღები მართლაც ისეთი ადგილებია, სადაც თოვლით თოვლიანი სასრიალო ადგილები გვაქვს, ნუ იქ სად არის გამორჩეულად ყველაზე მეტად მიმზიდველი იმ ადამიანებს, ვისაც უყვარს სრიალი, თქვათ, რომელი ადგილები გამორჩეულია თქვენ ის თავაზობთ? ჩვენ თავაზობთ გუდაურს, ნუ ბაკურიანი ძალიან კარგია, სვანეთშიც გვაქვს ტრასები, ასე თქვათ, ძალიან კარგია, მაგრამ ნუ გუდაურში არის ძალიან გრძელი, ასე თქვათ, სასრიალო მანძელი და ვისაც უყვარს ელ და ვინც ის გუდაური არის მისთვის საუკეთესო ადგილი. Და ის ადამიანები თქვათ, ვინც დამწყებია ამ კუთხით, მაგის საშუალებას არც იცის, არც დამდგარ არასოდეს. მაგის საშუალებას არის. უბრალოდ უნდა რომ აიხა ისწავლოს, გაქვთ თქვენ მაგისაც. არანაირი პრობლემა არ არის ჩვენი კლუბის წევრები. ყველანაირი, ანუ ხარჯის გარეშე, ანუ ქირაობა არის 50 ლარი წვნელის, რომ გასწავლოს 1 საათი დაგითმოს. ჩვენთან ვინც მოდი, ჩვენი კლუბის წევრები ასწავლიან, აყენებენ ხელამურებს და ამისათვის გუდაური გვაძლევს იმის საშუალებას. არის ძალიან ბევრი გზა, ანუ სასიალო გზები. Პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. დამწყები ისრაელის პირველზე გვერდზე არის კიდე პატარა, ძალიან ბევრი საშუალება, გუდაური ძალიან განვითარდა და ნუ ამის ფონზე ყველა ადამიანს დამწყები იქნება, მოყვარული იქნება თუ ექსტრემალი იქნება და ჩვენი კლუბის წევრია, ყველანაირად გვაქვს იმის საშუალება, რომ დავაკმაყოფილოთ მისი მოთხოვნები და დავეხმაროთ იმისათვის, რომ გაატაროს დრო ჩვენთან ერთად კარგად. საინტერესოა და მოდით აქვე ისიც უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, ადამიანები თქვათ, ვისაც აქვს სურვილი რომ გაერთოს თქვენთან, წამოვიდეს, რა უნდა იცოდეს ამისთვის, რა უნდა კონდეს და
informația scoală tu zdept halme, Facebook și așa lebit, una condes, cu dauri tu zdept, da să smeli, mi se șomne și svehmare, bit mi-o, Rogor Sadrin Alin Club, George, am dat mi-a digla se ha, arvit cu sahel, guac pazda kleba, clubi se eurebi tu da, e umar tu zdept, masro, i kido sta să smeli, cu dauri sa tu zdept, roi ca și ce zdept, da, e bistro, tohovna ga kira, bar și leba, clubi se eurebi tu zdept, ai fșii da, sam zdrav, ușor, gorsit, ulanic, hteba e setira la sebi, imitor clubi se eurebi tu zdept, da, mi-a mistris. Ძალიან ბევრი პრივილეგია ივენტის გარეშე, რეკლამის გარეშე, ვიკრი, ანუ იდება მარტო მათთვის, მაგალითად ელემენტარული დახურული წვეულება, კესება არის 30 კაცი მაგალითად, გუდაურში თუ რჩებით, კოტეჯში, მოდიან მარტო კლუბის წევრები და ეს რეკლამა არ კესება და ნუ ყველანაირად პრივილეგირებულია, ხო, რა კლუბის წევრი რა, როცა ხარ კლუბის წევრი, გაქვს ყველანაირი პრივილეგია იმისათვის, რომ გაერთო, გაქვს ფასდაკლებები სხვადასხვა რაღაცებზე, იმიტომ რომ ხარ კლუბის წევრი. კლუბის წევრობა არღის არაფერი, გადასახდელი არაფერი არ გაქვს. რაღაც მოვალეობებია იმისათვის, რომ არ ჩამორჩე კლუბს. კარგი, რა მოვალეობებია მაინც და მაინც ესეთი გამოსაყოფი რომ ითქვას, ნინიმ გითხრას. Clubul este europistus. Nu văd cum am dat os activ rest chartuli clubul scandit are băși. Este clubul scumpe băi mașiro. Motiv rebuli os să spun mahali clubul este europist motiv nașii. Iki vei să rom argat chai iar os imediat mai se cineva da xoruli eventi tu scădas scăt urebi. Iki vei pagurianșian. Să zăpulot urebi, că cultural urebi romle bici cineva, vise organizatori ce mai găhvar. Anu maximul rob noi cos activ uri de charturi, cola gozi bășe masas. Charturi. Atare bici. Tia, agon da are rese saul de buloro, cola turze de buloro, saul de buloro. Are rese saul de buloro, absolut ura tau isupalia, cola ce vrei amiscan, ubrala tu da cos charturi activ urat clubis sa gantar beș. Câtil, am de didia concurenția am speroșii, dar am de dar isu gal deseti clube bim, clube bim, urz. Sau cani clubi. Am cu ani clube bine, are și ramul de nimeni. Ce mi-e gobare, iar trebuie să schimb zvonele, car clubia. Și e tahme bulat, o la persoană, trebuie să mergi, o la tu zgârci, o gavar, cu dauri, nu, se tia adgiliaro, grazi asta, o la tu zgârci, pa tu. Concurenția are, sunt scoate. Concurenția are, sunt alien, chance are. Dar cu ele asta auzot, mașini am concurente, bizgan gas, cu ele te simți. Nu, că te simți, asta auzot, mod pirios, uite, uite, cu dauri și mactri la mure, pas de galebat, cu tot, adgil zăvire, alien, ca tri la mure, sa hal șamul, dar este filistan, iar uite, dar mi-e o strevă, mă tie, sunt mogle de rotcoa. Adgil zăgua, nu este zahamni șomoni, i cat gil zăgua, cum a zis, pas de galebat, i cat gil zăgua, sartul, mașca, auzi, ce ai zis, o golaze, tu arăți, pas de galebat, 40% ani, o zda, ticaci, iar om, ramul, schode, schode, gile, și nu, mogle, uite, cu dauri și ucue, ce ai scoat, ta, sah și gugonia, sau. Maximalurat, quella adamia sunt amici, simt așa, alibaro, minimalur pasă, au ideea zguda uși, ca ești tot, dar gata, roșu, intra, intra, gata, gata. E tine, modul de a cu uitare, te mașini, cultura organizării, bersene, dar asta, și cultura organizării, gata, rebula, cam de, tipis organizării, bigegmeba, dar asta a văzut. Am văzut euro, sunt ați animat, dar mi-am sugerat, sunt doar, cum e tine, ahlos și hostam, e o smona țigă, bă, activat. Deci, cultural organizație, și curs, mă barom, ce nu ați optat ureps, lași crobeps, ordrian, sam, drian, sa, sugi, erți drian, sa, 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 de buli, manzil, ze, ramanzil, gops, ca sau le limpres. Escolis knops, istoriul lui Zeglebis, nahuas, cineva, șezile, o să expediție, bi, anul brălat, atualiere, pe scoada scoada Zeglebis, და გვაქვს საქართველოს სამწუხარო რეალობა, რომ უცხოელმა ტურისტებმა თბილისლებზე, ქართველებზე უკეთესად იციან ჩვენი ისტორიული ძეგლები, ამიტომ გვინდა რომ ეს გამოსწორდეს და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩართოს თბილისლები, ამაში რომ შაბათი, კვირა, რომელიმე თავისუფალი დღე გაატარონ ისე, რომ ნახონ, დაათვალიერონ ქართული ისტორიული ძეგლები.
elementarul ismaiții țodnen, romeli zegli sadn de bare, obsramt comare, obași, anahon. Garda mi se, am turab zeik nebarat, cum da, casar tobi, gonisti bebi, casar tobi tameșe bi, neba intelectualuri tameșe bi. Da, o să-i gustăm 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 Dadis. Arzis, dadis. Știi, literoficiel, dadis, modraus, atvariel. Etili, rați e hebe extrem, schide la sahebe și el va lua. Da, deci nu e doar sponsorul, dar și finanțele, da, male, gândesc că trebuie să acționezi. S-a mucbarul, s-a trecut la snowboardist, campionat. S-a interesat. Udaușii, s-a dat teberul, s-a gândit teberul, s-a gândit teberul, s-a gândit și s-a bami s-a gândit tot. Tau și DJ, gafol la feri, gafol la zalian, am zis zalian, ar gata, am adus tai jurnalistul s-a smogit, vreau să Al Bihardi, da, Ola Vinčar, tu bi samo parul, vei sari gasar, tu bi mi reci, am hoaltic, muzica, gartova, ai sunt idei ahal, hal, sprat, salien sa si amon, da. Ce anii clubi se vrebi, zirta, Marian, sportsmen ne vim. Sprat, vinț amon sfle, tu arari, sportsmeni, azelus, motivația, sroi, modira, meci, tava nebe, se vazi moc, eu asta, da, meci, ui, arđi, și meci, au, ai biti, am, ai, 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 Mi-a dat o veruna avide, mi-a dat o irali, s-ar da irali, da, motivația, ki mi-a spus, ceaier tos, iaros, prohșira, iaros, iaros, jam, stel, da, șem de gram. Ați cunoscut, s-a interesat cu tritare, scolo pe Dana Hulda, Ahsnili, Beca Albat, dar sunt nebulioro, pe Uri Adamian, ubralul Dimistui, s-a am situația s-a eziareva, mere, agar mă unde, ubralul, drog, Clauda Obrun, da, Sigio, Tambakos, Ohmareba, San, Suamaune, Ceovas, Ricky, de nou, mor, prodam, metida, metiga, ketos, metida, metmi acțiu, sigur, sportul, tu alza za sita, i gre, tu unda se culturul i gonzeo, mi smo ništa, bat, kojen za lenga, sora, da, hasi, ja tetro, sam su harum, česko, kana si, peuri, tau si, co, ne, psimi, tvari, schas, po, pekli, si, se sa ništa, ovi, nazi, ja rebi, tumca, tau si, kana si, za lenga, peuri, se ti, adgili, ja rebi, sana, hidec, armond, gena, za rebi, sara, guau, sam su harum, čeva, za lenga, peuri, gres, mesar, vore, nam, kopida, medim, absurd, kojen, ta, ertad, kojen, gamicem, tam, meži, dah, mare, bas. Ce este de macurul? Schide vârsta utrat, rogul și el va tocat, când clubul s-a dat ca și el, rogul și el va gata, ori ne va gata, ori ne va ucrova. Merei hostum, s-a mandat, dacă și el va da perioada, s-a dat la Facebook. S-a șoale bit hteba, am intrat acolo de marti, am sagat pe Facebook, i-a stocat, s-a dat la 80% de adamie sau ox. Adrenalin Club George i-a stocat, un like page, i-a stocat de buli, am avut debata, nu, tava că e și într-o așa, la informație, zgai, că mi-a un lehome, Pala pe riposte, pa culturul lic, extremalul lic, ertrebian, da clubi se vrebi cu chartul lebian, ima și ceva, a halit proiectul lui Zeba Tavizi, de bimo ca codon nas, și îndrăgă, și tu mi-ai scai proiectul, nu uita, este gala, este gala, nu horci, le zafu, gala, zafu, le batoare cu ce gala, zafu, gala, este dar am gândit, este pata, pata, proiectul lebian, arčanu, arčanu, ce, tanu, halma, ardai, vicos, ceasa, vic, horeba. Colotul zahaci kneba, colotul zahaci Chartul obas, motot, ce englobi se vede, motot, ce englobi se vede, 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 ce englobi Ok, ertuba, rogi mușaops, sa ministru, rogi mușaops, kerzo, haus business, iak magamas, mișalo barak, șabat, gres, hola, gamona, haus, komman, kaușiri, hola, stangla, gio, modi, esknat, modi, stai, posteba, idia, gani, hila, hola, ertat, no, hata, umrau de sobit, treba, razvagete. Mogu da mi se mirea sa hal hod, mogu da mi Facebook gurdi, dava laiko, da, gaute, ertirti activuri, kerčim gombeli, da, mere, tu, imedia, șef, zgoda, mogu da mi se mirea, uvisi, euro, basat. Pocred, adrenalin club Georgia, misi, Hezoan, președinte, Giorgi Topuria, culturul lui Gamopile, bis, Hezoan, mini club la șuri, bis, Sakma, s-a interesat, te-ai văzut, bis, au vorbit, nu, bogu, s-a debnero, ceansa, bis, hore, bis, sesit, s-a interesat, hore, bis, sesit, unda, bis, hore, trașit, tava de zagul, hmare, bine, pocred, da, imediat, mă obstrom, salem, beuri,
ადამიანი დაინტერესდება როგორც თქვენი კლუბი ზოგადად, თქვა იქნება მაინც და მაინც თქვენი კლუბი ზოგადად, აი ამ საინტერესო იდეებით. Და ხელთან ერთად არ არის პრობლემა. უბრალოდ ჩვენ გართობის სახეობებს ვიწრო წრილიდან გაშლიან და უფრო მით უმეტეს ჩვენი ქვეყანა ვიცხობს ყველანაირად ხელს იმაში, რომ საინტერესოდ მრავალფეროვნად და უფრო ჯანსაღად და ჯანმრთელად ვიცხოვოთ. მოკლედ დღეს აი ესეთი შემართებით უნდა დავთავრო დღევანდელი გადაცემა. Საკმაოდ მძიმე თემებზე დავიწყეთ საუბარი, დაავადებებზე, იმ რთულ სტატისტიკებზე, რომელიც ამ დაავადებების კუთხით არის გამოწვეული ჩვენს ქვეყანაში და სწორედ აი ამ დაავადებების შემცირებას უწყობს აი ეს ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელსაც გვთავაზობენ აგერ ეს კარგი ადამიანები და კიდევ მათი სხვა მეგობრები თუ თანამოაზრეები. მოკლედ გემშვიდობებით, დღეს ეს იყო ჩვენი შუადღე ტევესამზე.